პირველი სტუმარი, მოგესალმებით, ბატონო იაგო. გამარჯობათ, მადლობა მოწვევისთვის. მადლობა თქვენ მონაწილეობისთვის. დავიწყოთ ერთ-ერთი ყველაზე მთავარი თემით, ეს არის ევროკავშირის კითხვარი, რომელიც დღეს ევროკავშირის წარმომადგენლობის ხელმძღვანელს პრემიერმა პირადად გადასცა. თქვენ დღეს აღნიშნეთ, რომ რთულია გადაწყვეტილების პროგნოზი, როცა არიცით კითხვარის შინაარსი. რა დამატებით კითხვებს გიჩენთ ის ფაქტი, რომ კითხვარის მეორე ნაწილი და მასზე გაცემული პასუხები არ გასაჯაროებულა და რა უფრო გაინტერესებთ, რა გუკითხა ევროპამ თუ რა ვუპასუხეთ ჩვენ? საქმე იმაშია, რომ ევროპა რა გკითხა, ეგ ვიცით. ეგ გამოსაჯარო იყო. მეორე ნაწილს გულისხმობ. რა უპასუხეთ ევროპას? ანუ ყოველ შემთხვევაში პასუხები არც პირველი ნაწილის არ გასაჯაროებულა. ანუ და მეორე ნაწილზე გითხეს, რომ კითხვები ტექნიკური შინაარსის იყო, მაგრამ პასუხები არც პირველზე და არც მეორეზე არ გასაჯაროებულა. ჩვენ ამითი სიმართლე გითხრა ძალიან გაკვირვებულები ვართ. დღეს ახო მეგრელი სულს ხონდა ამაზე გამოსვლა პარლამენტში პოლიტიკური განცხადებების დროს. და ნუ აი გაკვირვების გარდა სხვა ემოცია არ გვაქვს, იმიტომ რომ ვერ ხვდებით რანაირად შეიძლება ასეთი დოკუმენტი არ იყოს საჯარო, ან რატო უნდა ვინმეს რომ არ იყოს საჯარო და ამაზე პარლამენტის თავმჯდომარემ პასუხად გითხრა, შეიძლება ამანო დისკუსიები და ხმაური და რაღაცა გამოიწვიოს საზოგადოებაშიო და ამანო ხელი შეუშალოსო ჩვენს ევროინტეგრაციის თუ რაღაცის პროცესო. რაც იცით რატო საინტერესო, რომ ეგეთ ადგილას სად მივდივართ, სადაც საუბარი დისკუსია ასთან სხვადასხვაობა პრობლემას წარმოადგენს. ანუ ჩვენ ხო ევროპაში მივდივართ და მე მგონია რომ ქართული ოცნების მთავარი პრობლემა ის არის რომ ევროპისკენ სვლაც დაახლოებით ისე სტილშია გადაწყვეტილი. როგორც აი რა ვიცი თავის დროზე შეიძლება და მოსკოვზე გეფიქრა. ეს მეტი იქ ხო ვერიტყოდი რომ რაღაც აქ შეიძლება აი ვიღაცას ეწკინოს, ამაზე საუბარი არ მინდა, მაგრამ ევროპა სადაც რომელიც საუბრის და დისკუსიების ადგილია. იმის დოკუმენტზე ამბობდი რომ არ გავასაჯაროებ, იმიტომ რომ ამაზე საუბარი დაიწყება, ხმაური იქნება და შეიძლება პროცესში აფერხოსო. მე მგონი თავარი პრობლემა ეს არის რომ საერთოდ სად მიდიხარის არა გააზრებული, რომ ეს საკითხი ვერ იქნება იმ პროცესში შემაფერხებელი და თუ შემაფერხებელია, საუბარი თუ აფერხებს იქ ევროპაში ჩვენს მოხვედრას, მაშინ რა გვინდა იქ რატომ მივდივართ? ანუ ჩვენ ხო იქ სასაუბროდ მივდივართ? ნაცვლად იმისა რომ ბრძანებები მივიღოთ ცენტრიდან. გასაგებია, მაგრამ ის რომ უნდა გასაჯაროვდეს თუ არ უნდა გასაჯაროვდეს ეს კითხვები და მათზე პასუხები, ასეთი მოთხოვნა ნუ მანდატორული ხასიათის არ ყოფილა ევროკავშირის გახობასეა. არა, რა თქმა უნდა, ეს მე როგორც მეხვდი ქართული ოცნების ნოუ-ჰაუა და თან კანონსაწინააღმდეგო ნოუ-ჰაუ, იმიტომ რომ ეგ თავისი შინაარსით აი როგორ გითხრათ, სამართლებრივი აქტია, სადაც საქართველოს მიერ აღებული ვალდებულება წერია. ეს არის აქტი, რომელიც დოკუმენტი, რომელიც ეხება პირთა განუსაზღვრელ წრეს, ეხება მთელ ქვეყანას, ეხება როგორც დღეს აწყოში, ისე მომავალში. და უბრალოდ წარმოიდგინეთ, ამინდის შესახებ ინფორმაცია საჯაროა, ხო არ შეიძლება ადამიანს დაუმალო თუ ბუნებაში რაღაცა ცუდად ხდება და რამე იცვლება, იმიტომ რომ მის ჯანმრთელობას ეხება ეს მდგომარეობა და არ შეიძლება იყოს საიდუმლო. ასე არსებობს ბევრი ისეთი ტიპის დოკუმენტები, რომელიც არ შეიძლება იყოს საიდუმლო. და ეს დოკუმენტი ერთ-ერთი ასეთი ტიპის დოკუმენტია, იმიტომ რომ მომავალს განსაზღვრავს ჩვენსას. ჩვენი ცხოვრება უნდა და პროგნოზირდეს, ხო სიტყვაზე ამის მიხედვით, რას აპირებს შენი მთავრობა. რომელმაც ეს თუ რას აპირებს, ჩაწერა რაღაც დოკუმენტში. თუმცა კარ ჰარცელმა, როდესაც მიიღო პირველი ნაწილი შევსებული, თქვა რომ ხელისუფლების ერთ ქვეყნის ხელისუფლების გადასაწყვეტია ის გაასაჯაროებს თუ არ გაასაჯაროებს ამ დოკუმენტს. ასე თუ ისე ეს დავალება შესრულებულია, რაც მიიღო საქართველომ და კითხვარი შევსებულია. მე მაინც კითხავთ პროგნოზზე, იმის მიუხედავად, იცით თუ არა თქვენ რა პასუხებია გაცემული ამ კითხვებზე. როგორ ფიქრობთ, შეიძლება იქნას ეს გადაწყვეტილება პირდაპირ მიღებული სამივე კანდიდატობის მსურველი ქვეყნის სასარგებლო თუ ელით რომ შესაძლებელია იქნას გარკვეული დამატებითი პირობები წამოყენებული თითოეული ქვეყნისთვის ამ კონკრეტულ შემთხვევაში ჩვენი ქვეყნისთვის? ნუ თავიდანვე ვიტყვი რომ რა პასუხიც არ უნდა გავცე, მე ამას ეგ ნებისმიერ შემთხვევაში მკითხავა იქნება, იმიტომ რომ ჩვენ არამხოლოდ ეს კითხვარი არ გვინახავს, ასევე არ ვიცით სხვა პოლიტიკური გარემოებები, რომლებიც ახლა არსებობს ამ საქმის ირგვლივ, ჩვენი საქმის ირგვლივ. ეს არც საჯაროა შეიძლება და არსებობს რაღაცა პირადი და ინდივიდუალური ურთიერთობები იმ ხალხ შორის, რომელიც ამ საკითხზე თანამშრომლობს. მე ვერ მექნება ამ კითხვაზე პასუხი. ეს ნებისმიერ შემთხვევაში იქნება ჩემი ვარაუდი, ან ეს შეიძლება იყოს ჩემი სურვილი და მე გულშემატკივრობ ამ შემთხვევაში საქართველოს ინტეგრაციის პროცესთან, ნუ ფსონს ამაზე დავდებდი ნებისმიერ შემთხვევაში, იმიტომ რომ სხვა რაღაცაზე არ მინდა გულშემატკივრობა, მაგრამ არაფერი არ ვიცი ზუსტად, იმიტომ რომ წარმოიდგინეთ, არც ამ
კითხوارს გეუბნებიან რომ ამაზე იმჟელო და ნუ შეიძლება გააკრიტიკო ხელისუფლებას იმიტომ რომ წარმოიდგინო რისი მოსმენა და გაგება უნდა შენგან ევროპელებს რავალდებულებების აღება უნდა შენგან სამომავლოდ და ეს ყველაფერი რო არის საერთოდ ყველაფერი ყველანაირი ინფორმაციაზე წვდომა გიკარგება რაზეც რამე ვარაუდი შეგიძლია დაასკვნა მაგრამ ისედაც ბევრი ინფორმაცია არსებობს რომელიც უნდა გქონდეს როცა ასეთ თემებზე საუბრობ კარგი, მოდი გადავიდეთ შემდეგ თემაზე. ვიდრე საქართველოს ევროკავშირის წევრობის კანდიდატობაზე აკეთებს განაცხად, ქვეყნის შიგნით არ წყდება მუდმივი საკამათო თემები. მაგალითად, ერთ-ერთი ასეთია მიხელ სააკაშვილის ჯანმრთელობის მდგომარეობა. საცირკო წარმოდგენა, რომელსაც შინაარსი არ აქვს, ასე უწოდეთ მოკლედ თქვენ ამ ვითარებას. რა არის საცირკო წარმოდგენა თქვენთვის ის რომ სააკაშვილი ითხოვს მისთვის სასურველ სამედიცინო სერვისს თუ ის რომ პარლამენტი უნდა ჩაუდგეს თავდებში მის საზღვარგარეთ რეაბილიტაციას ზოგადად ეს მთელი პროცესი მიხელ სააკაშვილის გარშემო დიდი ხანია გავს საცირკო წარმოდგენას მარტო ეს პროცესი არა დღევანდელი მოთხოვნა რომ პარლამენტის თავმდებობით გადაიყვანონ მიშა საზღვარგარეთ იმიტომ რომ ყველასთვის გასაგებია მე მგონი ყველა ნაციონალური მოძრაობის წევრისთვის ახლა არ ამგონია რომელიმე ჩემმა კოლეგამ გითხრათ რომ მას იმედი აქვს რომ ამ გზით მიხელ სააკაშვილი მიაღწევს წარმატებას და გადაიყვანენ სადმე ასეთი გზით ამიტომ ჩვენ დღეს ქონდა ამაზე დღითიდან აიხანია საუბრობ ზოგადად რა შეიძლება იყოს გამოსავალი ამ სიტუაციიდან მაგრამ ჩვენ ძალიან მარტივად უყურებთ ამ ამბავს რომ ორი პირობის დაკმაყოფილებაა საჭირო იმისთვის რომ მიხელ სააკაშვილი აღმოჩნდეს თავისუფლებაზე. როგორც ნაციონალური მოძრაობის წევრები იტყვიან, გადავარჩინოთ მიხელ სააკაშვილი. მე რაც წარმომიდგენია, ეს ორი ნაბიჯი არის. პირველი, ნაციონალური მოძრაობის დაშლა. ჩვენ დღეს შევთავაზეთ ჩვენი ვერსიაც, მე და ვახო მეგრელიშვილმა ამაზე საერთო ბლოგი დავწერეთ. როგორ შეიძლება სამ ნაწილად დაიშალოს ნაციონალური მოძრაობა და მეორე გზა არის მიხელ სააკაშვილის ექსტრადაცია უკრაინაში, რასაც მანამდე ჭირდება, რომ სწრაფად დამთავრდეს ყველა ის მიმდინარე საქმე, რომელიც ახლა მის წინააღმდე არის სასამართლოში და მისი ადვოკატები დროის გაწევას კი არ უნდა ცდილობდნენ ახლა. აი შეიძლება აღიაროს კიდეც მიხელ სააკაშვილმა ფიგურალურად აღიაროს ის, რომ მაგალითად, რა ვიცი, გადაკეთა საზღვარი, ხო გადმოკვეთა საზღვარი. ხო, ნახდათ ეგრე იყო. ხო არ ჭირდება მას ბევრი პროცესი აღიაროს, დაამთავროს ეს ამბავი, ისევე როგორც სხვა პროცესები დაამთავროს და იფიქროს ექსტრადიციაზე უკრაინაში. წარმოიდგინეთ ეს ორი კომპონენტი ერთობლივად ქართული ოცნების ამორჩევლისთვისაც გასაგებია, რომ მიშა ტყვილა კი არ გაუშვიათ, აი სასჯელად ციხის ნაცვლად პარტიის დაშლა მიიღო. აი ასეთი სოუსით რო წარმოიდგინოთ ეს. და ნაციონალური მოძრაობისთვის, ანუ მიხელ სააკაშვილისთვისაც კარგია, იქიდან გამომდინარე, რომ გარეთ გამოვა ციხეში და ნაცმოძრაობა, რომელიც ძალიან მართლა სხვადასხვანაირი ხასიათის ადამიანებით და შეხედულებების ადამიანებით არის დაკომპლექტებული, ფაქტობრივად მიხელ სააკაშვილის გარეშე პარალიზებულია და ვერ იღებს გადაწყვეტილებებს. მაგრამ ის თუ დაიშლება სამ სხვადასხვა კომპონენტად, მაშინ ამ ხალხსაც გაუჩნდება შანსი თავისი ადგილი იპოვონ ქართულ პოლიტიკაში. ამიტომ ეს ჩვენი ორპუნქტიანი გეგმა მიხელ სააკაშვილის გადარჩენის, მარტივად რომ ვთქვათ. ნაცმოძრაობის დაშლა და მიხელ სააკაშვილის უკრაინაში ექსტრადიციის შესახებ მიხელ სააკაშვილის გათავისუფლების და შესაბამისად გამოჯამრთელების ყველაზე მოკლე გზა არის. თავარია ეს მიხელ სააკაშვილმა დაიჯეროს და ნაციონალურ მოძრაობა. და ფიქრობთ რომ დაიჯერებენ? იცით როგორ არის, მე სულ ჯერო და მაშინაც კი როდესაც თავის დროზე საუბრობდით მსგავს რაღაცებს, მაგალითად მიხელ სააკაშვილის საზღვარგარეთ გადაყვანა ეს იქნებოდა თუ პარლამენტში შესვლა არ შესვლასთან დაკავშირებით, ჩვენი პროგნოზები რომ საბოლოო ჯამში ახდებოდა, ჩვენ სულ ვიცოდით, უბრალოდ ქართულ პოლიტიკურ სპექტს და განსაკუთრებით ნაცმოძრაობას ცოტა დრო ჭირდებოდა რომ გაეაზრებინა და მიეღო ის რეალობა, რომელიც ჩვენ უკვე დანახული ჰქონდა და იმათ არ უნდა დანახოთ, რომ რეალობას ისინიც თვალები ყველას გვაქვს და აღვიქვამთ, ხო, რა ხდება? ქვეყანაში თუ მართლა გვინდა ფიქრი და არ გვინდა წინასწარ რაღაცა ჩამოყალიბებული წინასწარ განწყობებით ავაგოთ რა მოხდება მომავალში. ნაცვლად იმისა, რომ რეალობის დაკვირვებიდან მივიღოთ ეს წარმოდგენა. ძალიან დიდი მადლობა ბატონო იაგო, უნდა გავაგრძელოთ საუბარი საპარლამენტო უმრავლესობის წევრთან. გირჩის წევრი იაგო ხვიჩია იყო ჩვენი სტუმარი.